შემომეგობრებოთ, აროსარხი სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებოთ, თქვენთვის გაიშრება ოშოძენ დარო თქვენს მენტალურ მდგომარეობაზე, ვინც ახლა მიყურებთ, ვისაც რაღაცა უჭირს, ვინც ფიქრებში იძირება და ვერ აღწევს თავს ამ ფიქრებს და ფიქრობს, რომ როგორ უნდა გააგრძელოს ცხოვრება და უშვათ მის გარეშე, ამის გარეშე, ამიტომ, იმიტომ, გიჭირთ ხო ფიქრების თვალსაზრისით. მოდით ვნახოთ, აბა, სად იმყოფებით თქვენი ფიქრებით. როგორ რას ნიშნავს ეს სად ვიმყოფებით? რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. ვიზედაც ვფიქრობთ, იმის გვერდით ვიმყოფებით და მის ბედს იზიარებთ. ასე რომ ეს დაიმახსოვრეთ. ვიზედაც ვფიქრობთ, იმის ბედს იზიარებთ. ასე რომ ეს ძალიან საფრთხილო რაღაცა ენერგეტიკულ დონეზე. ენერგიების დონეზე თქვენ ვის ბედს იზიარებთ? აი ეს უნდა გახსოვდეთ. ენერგეტიკული ძაფებით ჩვენ ვუკავშირდებით ადამიანებს ტელეპათიურად, მენტალურად, ენერგეტიკული თვალსაზრისით. ვნახოთ, აბა, შეგხედავთ ახლა ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ. აქ ჩანხართ ადამიანი, რომელიც მოგზაურობს ცხოვრებაში. ძალიან ისეთი გიყვართ თქვენ სათავგადასავლო რაღაცეები. ძალიან რისკიან ნაბიჯებს გავთ, კი ბატონო, ნახეთ. რისკიანი ნაბიჯები და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი უსიამოვნო რაღაცა შეგხვედრიათ ცხოვრებაში აი ამ თქვენი რისკიანი ნაბიჯების გამო. როგორც ერთი დიდი გველეშაპი ისია გადაწოლილი თქვენ ცხოვრებაზე, აი ეს დიდი გველეშაპი. თქვენ ეს გზა უკვე გამოვლილი გაქვთ, სათხარდ გაჩერებული, აი აქ ხართ, ნახეთ, აი აქ ბაძაწინა ეს ხართ თქვენ და მიდიხართ მწვერვალისკენ, აი აქეთკენ, თქვენი ჩანაფიქრი სადაც არის, აი აქ უფრო განთავისუფლებულია გზა ამ პრობლემებისგან. აი ცოტა რაღაცა კიდე პრობლემებია დარჩენილი და მერე უკვე ძალიან თავისუფლად მიდიხართ. ნახოთ, აბა, ერთი რა ხდება. აქ ხდება თქვენი ცნობიერება. ნახეთ, უკვე აცნობიერებთ ყველაფერს, რაც მომხდარა, გადაფასებები, ისა, ესა. სწორედ აი ეს არის სამყაროს გაკვეთილები. ბევრი ადამიანი ისე მიდის ამ ქვეყნიდან, რომ ვერც კი აცნობიერებს თავის შეცდომებს. ისე მიდიან იმ ქვეყნად. ხოდა თქვენ კი გონიერი ადამიანი ჩანხართ. აქ ჩანს ღრუბლები, ინფორმაცია, სამყაროს მიერი ღვთის მადლი, გაცნობიერება და კიდევ ამოხვედით აი აქ, ნახეთ, მომენტიდან მომენტამდე ფიზიკური და სულიერი სხეულის გაჯანსაღება ხდება, განმტკიცება ხდება, გასუფთავება ხდება თქვენ სამყარო გეხმარებად. აი ხელის გულზე ყავხართ, ხელის გულზე გადაყავხართ, აი ესე ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. ძალიან ხშირად ყოფილა ასეთი რაღაცა. რაღაცა განსაცდელიდან ისე დაუხსნიხართ სამყაროს, რომ გაგკვირვებიათ, რომ აი როგორ თქვენს გვერდით არის ყოველთვის თქვენი მფარველი ანგელოზი, ზეციური ძალები და ასე შემდეგ. ნახოთ კიდევ, შევხედოთ ერთი თქვენ და ეხლა. თქვენ და ეხლა. ვინ არის ეს პიროვნება, ვინც აი ასე არის ჩასაფრებული თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ შემოსავალზე? რაღაცა ტვირთად გაწევთ ეს ადამიანი და არის კიდევაც აწერია ხარბი. ხარბი თქვენი ენერგიებით იკვებება, ენერგო ვამპირი ნამდვილი. რაღაცა ინტერესებს თქვენგან, არ ვიცი რა არის ეს. ფული, თქვენი ენერგიები, თქვენი სიკეთე, თქვენი სული თუ რა. ამოვიდა აქ პირველ წყარო. რაღაცის ნიჭი გაქვთ თქვენ, აი სამყაროს მიერი რაღაცის ნიჭი. და თქვენ თუ განავითარებთ აი ამ ნიჭს, ამ შემოქმედებით ნიჭს, თქვენ მოიგებთ. აბა ვნახოთ. აქ ჩანს თქვენი ემოციური მდგომარეობა. რაზე ნერვიულობთ? აჰა. ნერვიულობთ წარსულზე, რაც მოხდა. რაც მოხდა, ის მოხდა, ეს მოხდა, ის წავიდა თქვენგან, ამან ესე გააკეთა, იმან ისე გააკეთა, ამან ეს გითხრათ, იმან ის გითხრათ. თუ მოკლედ ამაზე ნერვიულობთ და რაღაცნაირად ვერც თავი საკუთარ პატივზე, საკუთარ თავს ვერ პატიობ და ვერც იმას მითუმეტეს. აქ ჩანს შიზოფრენიამდე მისული ნერვიულობა და პატივმოყვარეობა. პატივმოყვარეობა ძალიან ცუდი რამეა, დაიმახსოვრეთ.
ეს არ გვინდა, დავმალოთ პატივმოყვარეობის კარტი და ახლა გადავიდეთ ამაზე. შეხედეთ ამ ადამიანის სახეს, ნახეთ როგორ ნოსტალგიური სახე აქვს და აქედან გამომდინარე აქ ვხედავ ყველაფერს აქვს თავისი ნიშანი და თავისი აზრი, აი აქ სიმბოლოებს. როგორ აქვს ყელი გამობერილი, ხო ხედავთ? აქ არის ჩიყვი, ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა, რომელიც ნერვიულობიდან ჩნდება, ჩემოკარგებო. ფარისებრი ჯირკვალი არის თავი და თავი მთლიანი ენდოკრინული სისტემისა. ფარისებრ ჯირკვალს რომ გაუჭირდება, მთელი ენდოკრინული სისტემა ირღვევა. 33 დაავადებას იწვევს ფარისებრი ჯირკვალი. და რა იწვევს ფარისებრი ჯირკვლის გამოსვლას, წყობიდან გამოსვლას? ნერვიული სისტემა, აზრები, ჩვენი აზრები, ჩვენი ფიქრები. დაავადებების 80-90% ჩნდება ჩვენი გონებიდან. ფსიქოსომატურია. გესმით? დაავადებების უმრავლესობა ფსიქოსომატური. ეს რა ნიშნავს? ჩვენ აზროვნებაში იბადება ესა თუ ის დაავადება. ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ჩემოკარგებო, თუ გინდათ რომ ყველაფერი კარგად იყოს, თუ გინდათ რომ თქვენი ჯანმრთელობა საათივით მუშაობდეს თქვენი ორგანიზმი. აბა ნახოთ. ეს რაც შეეხება თქვენს ფიქრებს, თქვენს ფსიქოსომატურ პრობლემებს. ეხლა ვნახოთ ჩვენ პიროვნებები, რომლებიც ტრიალებენ თქვენს ირგვლივ, თქვენს ორბიტაზე. რა უნდათ ამ ადამიანებს თქვენგან და როგორ, ну, რამე ბრძოლას თუ უცხადებთ ამ ადამიანებს. აბა ვნახოთ ერთი როგორ ჩანხართ. როგორ ჩანხართ ვნახოთ ადამიანები ან ადამიანი. ვინამოვა. თქვენი ფიქრები ამოვიდა ამასთან დაკავშირებით, როგორც სუფთასულის ადამიანი ისე ჩანხართ. აი სუფთასულის ადამიანი გამოუსწორებელი, გამოუსწორ მიუხედავად ძალიან ბევრი თავგადასავლებისა, ძალიან ბევრი გულის ტკივილისა, თქვენ მაინც გიყვართ ყველა და ყველაფერი. კიდევ დაუშვებით შეცდომას, კიდევ იგივე შეცდომებზე კიდევ გადადგავდით ნაბიჯებს, როგორც ბავშვი ისე, მიამიტი ბავშვი. სამყაროს ძალიან უყვარხართ, ძალიან. ნებისმიერ შემთხვევაში აგიყვანთ ხელში, ნებისმიერ შემთხვევაში დაგიყვავებთ, ნებისმიერ შემთხვევაში მოგეფერება და ნებისმიერ შემთხვევაში გადაგარჩენთ. განსაკუთრებულად უყვარხართ, არ ვიცი რატო. ალბათ თქვენ გახსოვთ სამყარო, თქვენ ხართ მორწმუნე, ალბათ სავარაუდოდ, ხო? სამყარო ძალიან აფასებს ასეთ ადამიანებს. ადამიანს, რომელსაც უყვარს და ახსენდება სამყაროს უზენაესი ძალები, ღმერთი, აი ღმერთი იგივე სამყაროა. ღმერთი არის იგივე სამყარო. შემოკარგებო, აი ეს უზენაესი ძალები, აი ეს უხილავი ძალები, რომელთა არსებობას ჩვენ ყოველ წამირად გრძნობთ. აი ახლა მე რომ ვლაპარაკობ, რა მაძლევს ამის ენერგიას? რა თქმა უნდა სამყარო. ენერგეტიკული არხებით ჩემი ორგანიზმი ღებულობს აი ამ კოსმიურ ენერგიას, რასაც ჩვენ მადლს ვეძახით. დიდი მადლობა ყველაფრისთვის სამყაროს, დიდი მადლობა. თქვენც როცა მუშაობთ, როცა ლაპარაკობთ, როცა დადიხართ, როცა სიყვარულში ხართ, აი ამ ყველაფერს რა გაძლევთ? ამუნარებს რა გაძლევთ? სამყარო, თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი მფარველი ზეციური მასწავლებლები. ეს უნდა გახსოვდეთ სულ და სულ მადლიერები უნდა იყოთ. მადლობა, მადლობა, მადლობა ყველაფრისთვის. ხელფას მოგცემენ მადლობა სამყაროს. განიკურნებით რაღაცისგან მადლობა ჩემს ფარველ ანგელოზებს. შვილი შეგეძინებათ, ასჯერ მადლობა. ასჯერ მადლობა, იმიტომ რომ შვილი არის უდიდესი მადლი. ვნახოთ, ესე იგი, აქ თქვენ გამოჩნდით როგორც სუფთასულის ადამიანი, როგორც პატარა ბავშვი, რომელიც ჭკუას არ სწავლობს და მაინც დგავს ამ რაღაცა მცდარ ნაბიჯებს, მაინც უშვებს შეცდომებს. ზოგჯერ გაუცნობიერებლად, ზოგჯერ შეგნებულად. მაგრამ მაინც ეცადეთ, რომ შეგნებულ ნაბიჯებს ნუ გადადგავთ, მცდარს, ხო? ნუ გადადგავთ. იმიტომ რომ ყოველთვის კარგად არ დამთავრდება და ნუ გამოცდით სამყაროს ძალებს, ასე ვთქვათ, და სამყაროს მხარდაჭერას ნუ გამოცდით, რომ აი მე ამას გავაკეთებ და მე სამყარო მეხმარება. ყოველთვის ასე არ არის. აბა ვნახოთ, ერთი შეიძლება ერთხელაც გამოეპაროს სამყაროს თქვენი ნაბიჯები და მე რა შვებით?
ამიტომ თქვენ უნდა მართოთ თქვენი ნაბიჯები გონებით. აბა ვნახოთ ერთი თქვენ და თქვენი მომავალი. შევხედოთ ერთი. თქვენ და თქვენი მომავალი ვნახოთ. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო. გარდამავალი პერიოდი ამოვიდა, დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი. მართალია ტკივილიანი, ცრემლიანი, მაგრამ ტკივილს და ცრემლებს უყვება სწორედ ის ჩაფიქრება, ის დაფიქრება, ის გადაფასებები. სხვანაირად არ ხდება. არ ხდება. ტკივილი, სულიერი ტკივილი და ეს შეზანზარება, როცა სული, ასე ვთქვათ, შეგაჯანჯღარებს. გესმით, სულს რო შეაჯანჯღარებს რაღაცა მოვლენა, რაღაცა განსაცდელი, აი ის იწვევს თქვენს დაფიქრებას, გადაფასებას. რა მოხდა? ეს რა იყო? ეს რა იყო? ეს რა გავიარე? რატომ? რისთვის? რა მოიტანა ეს ყველაფერი? აი ამ ყველაფერზე დაფიქრდებით. აი ეს არის ტრანსფორმაციის არკანი. ფენიქსის ფრინველის არის მითოლოგიური ფენიქსი, რომელიც რომ დაიწვება, განახლებული ენერგიით აღდგება, გესმით? აი ზუსტად ასე მოხდება თქვენ ცხოვრებაშიც. ჩაიფერფლებით, მაგრამ ისევ აღდგებით უფრო გასუფთავებული და გაძლიერებული. აი ნახეთ, გასუფთავებული და გაძლიერებული ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. პირველი არკანი ამას ქვია არსებობა. როცა ადამიანი უკვე აცნობიერებს ყველაფერს და თითოეული განსაცდელი ჩვენ გვაახლოვებს სამყაროსთან. თქვენ უკვე დაახლოებული ხართ, ნახეთ, უფრო დაახლოვდებით კიდევ სამყაროსთან. რამხელა ღვთისმადლი მოდის, ვარსკვლავები, ეს არის ღვთისმადლი, ღვთისაჩუქარი სამყაროდან. ძალიან საინტერესო მომავალი გელოდებათ. ძალიან საინტერესო, რასაც იმსახურებთ, აი ის მოდის. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემს არხზე. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება. ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. დავთქვათ დრო, საათი, ჩავუსხდეთ, ოშოძენ ტარო იქნება თუ კლასიკური ტარო, რაიდერ ვეითი თუ სალვადორ დალის ტარო, რომელსაც გინდათ, იმას გაგიშლით. ჩავუსხდეთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ და გავიგოთ, რა ხდება თქვენკენ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.